დავთ. დავთ. სიცოცხლეს დავთ. სუნთქვას მე შენთვის შევაჩერებ. სიყვარულს არვთ. აგიყვან ცაში გალაქტიკებთან. ხედავ, ეს გული არა და არ გთბს. მზისფერ პლანეტებს მოვიწევ შენთვის. იქნებ ცოტათი. ცოტათი გათბოს. სიყვარულს იქაც აგიხსნის ეცას. და მე გავათევ უძილოდ ღამეს. ვიხეტიალებ მთვარესთან ერთად. იქაც მოუყვებით ტკივილებს რამდენს. მერე გიმღერებ სონეტებს დავწერ. და მე ყველაფერს ფიქრებში ავხწერ. და ავხატავ შენთვის სამყაროს ასე. და დაგაძინებ ბალღით კლავს. გეტყვი მიყვარხარ. სიყვარულს ვამხე. თმებში ჩაგაწმი გვირილებს რამდენს. შენთვის გავათევ უამრავ ღამეს. და მერე თუნდაც გავუქრები სად მიყვარხარ. ძლიერ და გეძებ აქ. შენ კი სიზმრებში მოდიხარ ღამე. და გათენდება ეს ღამეც ასე. ქრება სიზმარი. მიყვარხარ. და მე დგება წყვდიადი. ფიქრები თანდევს. ვერ ვთმობ სიყვარულს და სიზმრად დაგდევ. მე შენთვის ვათევ. ო რამდენ ღამეს მიყვარხარ ძლიერ და ამიტომ დაგწნ. იცი რამ სურს, რა მინდა, ცოტა სითფო სიყვარული. შემოგხვიო ხელები და გულს ჩაგიკრა ახლიდან. არაფერი არ გადარდო სიშორეს ვერა. სიყვარული დაგანახო, შემოგეკრა თავიდან. საოცარი ღიმილები დაგანახო თვალიდან. და სიშორის ტკივილები აგაცილო სახიდან. იცი რა მსურს, რა მინდა, მხოლოდ სითფო სიყვარული ახლა.